ზაფხულში სადილების თუხთუხი როგორი სასიამოვნო პროცესია, ალბათ ბევრს გამოცდილი გაქვთ. ხო და დღეს გადავწყვიტე ცოტა დავასვენო ჩემი თავი და ორი ნაბიჯის პროდუქტებით თან საკმაოდ ბიუჯეტურად გავშალო უგემრიელესი სუფრა. კომენტარებში კი დამიწერეთ თქვენი აზრით, რამდენ ადამიანს დააპურებს ეს სადილი. ყველაფერი უბრალოდ უნდა გახსნათ და გადმოიღოთ თეფშებზე. თუ გეზარებათ, ეგეც არ არის საჭირო, თავისივე ჭურჭელში დატოვეთ, რაც ნაკლები იქნება გასარეცხი, მით უკეთესი. ნუ ვისაც ჭურჭლის სარეცხი მანქანა გაქვთ, იმათ არ გეხებათ, რა თქმა უნდა. სკუმბრია ტომატში, სკუმბრია ზეთში, შპროტი, კილკა ტომატში, შავი და მწვანე ზეთის ხილები. ბადრიჟინს და ბოსტნეულის ხიზილალები ძალიან გემრიელი გამოდგა შავ პურთან და თევზთან ერთად. ნაირნაირი მჟავეული, კიტრი, პატარა ცხარე წიწაკები და მჟავე სიმინდი, რომელიც ძალიან გემრიელია და შემიძლია დაუსრულებლად მივირთვა. ერთადერთი რაც მოვამზადე გემოების გასანეიტრალებლად, ამას თუ მომზადება ქვია, არის მოხარშული კარტოფილი, ხახვით და კამით, მარილი და პილპილი გემოვნებით და ცოტა ზეთიც მოვასხი. სრულყოფილებისთვის არაყი და ულდიც აუცილებელია. მთავარია არ დავთვრეთ და შემდეგ პატრონები ვიცნოთ. მე კი უფრო ლუდს ვანიჭებ უპირატესობას. ესეც ასე. სწრაფი და დაუღალავი სადილი მზად არის. ეხლა ის მითხარით, ვის გავარეცხინო ეს ყველაფერი?.